მოგესალმებით, მოგეხსენებათ, ჩვენ 11 მაისს ვიწყებთ მარათონს დეტოქს და როგორც უკვე დავაანონსე, არაერთი პროფესიის ადამიანი შემოერტება ამ მარათონს და ძალიან სასარგებლო იქნება მარათონის წევრებისათვის. დღეს სტუმრად ყავს კლინიკა რუცის კოსმეტოლოგი, მენტორი, უზარმაზარი გამოცდილების სპეციალისტი ეთუნა ლელუაშვილი, რომელიც შემოერტება ჩვენ მარათონს და ძალიან საინტერესო, უმნიშვნელოვანეს ინფორმაციებს მიაწოდებს მარათონის წევრებს. ეს სერიოზული ექსკლუზივია. უბრალოდ ხა ეთუნას მინდა კითხო, იმიტომ ჩვენ პროდუქციას იყენებს თავის მომხმარებლებთან, ახლა როცა პრობლემები აკანზე ბუნებრივია შიგნით არის. რას აძლევს წმენდასთან ერთად გარეგნული შინაგანთან ერთად შედეგების თვალსაზრისით? მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ამ კუთხით. ეხლა თქვენ რაც ახსენეთ, ქორალბის როგორც შინაგანი გამწმენდი, რომელიც აი არ ვიცი, საუკეთესო შედეგებს დებს. მეც ვცადე, რა თქმა უნდა, ვცადე და სხვათა შორის ძალიან კარგი შედეგები დადო პაციენტებზე. ასევე ნიღაბი, რომელიც უნიკალურია, თქვენი ნიღაბი საკუთარ თავზე გამოვცადე და მინდა ვურჩიო ყველას აუცილებლად, თუ უნდათ კანის გაჯანსაღება, მე ვიძახი ხოლმე მე ზედაპირულად ვწმენდ, არაინვაზიურად, მაგრამ აუცილებლად შიგნიდან უნდა დავიწყოთ მკურნალობა კანზე. მინდა შედეგები. მე და ეთუნა თანამშრომლობთ უკვე დიდი ხანია, ნუტრიციოლოგის და კოსმეტოლოგის ერთად მუშაობა ბუნებრივია, სახეზე ფანტასტიკურ შედეგებს იძლევა და ეთუნა შემოერთება, აი არ ვიცი, გამოიყენეთ ეს ადამიანი, მოგცემთ ისეთ რჩევებს, რომელიც საიდუმლოებია და პროფესიონალების ხებს არ უმხელენ, მხოლოდ მარათონის წევრებისთვის. ეთუნა მარათონის წევრებისთვის აკეთებს განსაკუთრებულ ექსკლუზივებს და გაუზიარეთ ჩემს. აუცილებლად ყველა მარათონის მონაწილეს 30%-იანი ფასდაკლება იქნება და უფასო კონსულტაციები ჩემთან. ასე რომ გელოდგართ. და რაც მთავარია, იქ მარათონის პერიოდში იქნება ვიდეო ზარი, იმიტომ რომ ტელეგრამში გვექნება საშინაო ჩათი, სადაც ეთუნა ერთ-ერთ შეხვედრას ჩაატარებს და პრაქტიკულ რჩევებს მოგცემთ, როგორ მიხედოთ ფეის. შემოგვიერთდით.